გადაგრომილის კარგად. Зугидис Дадианების სასახლის ისტორიულ არქიტექტურულ მუზეუმს ახალი პროექტორი, ეკრანი და პორტატული კომპიუტერი გადაეცა. Სასახლისა და მუზეუმის რესტავრირებული ნაწილი კულტურის მინისტრმა დაათვალიერა და თანამშრომლებსაც შეხვდა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ზუგდიდის შალვა დადიანის სახლობის სახელმწიფო დრამატულ თეატრს ერთ წელიწადში რესტავრირებული შენობა და განახლებული სცენა ექნება. Თბილისის წამყვანი აკადემიური თეატრები ზუგდიდის თეატრში პრემიერებს წარმოადგენენ, განცხადა თეატრში გამართულ შეხვედრაზე კულტურის მინისტრმა. აქვე ნიკარურამ სახელოვნებო სკოლების 4 წარმომადგენელს დამსახურებული педагогის წოდება მიანიჭა. მაგაისად გადაწყვეტილია ამ ფაქტურად არასოდეს რესტავრირებული და არასოდეს გარემონტებული შენობის რეაბილიტაცია. აქ იგეგმება საუკეთესო სპექტაკლების ჩამოტანა და საუკეთესო სპექტაკლების დადგმა თავის ადგილზე, იმიტომ რომ ზუგდიდი ყოველთვის იყო კულტურის ცენტრი.